საღამომშვიდობის საპირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალ ამბებს ნანა რეჟავა და ლევან ჯავახიშვილი დაგას. საღამომშვიდობის გამოშვებაში დღეს ნახავთ. Deputatები პროკურატურას TBC ბანკის საქმეზე განმარტებებს თხოვენ. ლოგიკურია, რომ პროკურატურამ ასევე გააკეთოს განცხადება თუ რა ვითარებაა, რა მდგომარეობაა ამ შემთხვევაში და როგორ მიმდინარეობს ეს საქმე. მოლოდინი გვაქვს, რომ მალე გავიგებთ გარკვეულ პასუხებს. გამოძიების მასალების გამოქვეყნება მხოლოდ და მხოლოდ რეპუტაციული ზიანის მიყენებას ემსახურება. Როგორ მიმდინარეობს გამოძიება, მთავარი საგამოძიებო ორგანო ამ დრომდე კომენტარისგან თავს იკავებს. ეკაბეცელია ირაკლი კობახიძის წინააღმდეგ. გამორიცხავთ პროცედურას. მე არაფერს არ გამოვრიცხავ. ჩემთვის მაგ გადაყენებულია რა მე მაგას პარლამენტის თავმჯდომარეს არ ვთვლი. ამის ალბათობას ვერ ხედავ და ვერც შესაძლებლობას. რატომ მიაჩნიათ პარლამენტში უმრავლესობიდან წასული დეპუტატის მორიგი ინიციატივა აბსურდულად? კავკასიის საერთო ღირებულებები, ტურიზმი, ენერგეტიკული პროექტები და დაუდგენელი საზღვრები. საბოლოოდ დავადგინოთ ჩვენი ერთობლივი საზღვარი, რომელიც უნდა იყოს გამაერთიანებელი საზღვარი და არა გამიჯნის საზღვარი. მოხარული ვარ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობები წარმატებით ვითარდება. საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩვენ ყოველთვის მხარს ვუჭერთ ერთმანეთს. რა საკითხები განიხილეს და რაზე შეთანხმდნენ საქართველოს, აზერბაიჯანის პრეზიდენტები? საქართველოს ევროსტრუქტურებში ინტეგრაცია და პოლონეთის მხარდაჭერა. თავისუფლება და დემოკრატია არის ჩვენი ისტორიისა და დღევანდელობის ქართველი და პოლონელი ხალხების მომავლის საფუძველი. როგორია ორი ქვეყნის საპარლამენტო ასამბლეის სესიის მთავარი აქცენტები? ქრონიკა ვარშავიდან. სანზონაში გარდაცვლილი 4 წლის ბავშვის ცხედარზე ჩატარებული კომპლექსური ექსპერტიზის სკანდალური დასკვნა. ლელაქ სობრელმა თავის არასრულწლოვან შვილს თავის არეში მიაყენა სიცოცხლისთვის სახიფათო მძიმე ხარისხის დაზიანებები ქალატვინის ბლაგვი ტრამვის სახით. რა წერია ექსპერტების მიერ მომზადებულ დასკვნაში, რომლის საფუძველზეც გარდაცვლილი ბავშვის დედას ბრალი დაუმძიმდა. ბირთვული განიარაღების შეთანხმების მოლოდინში შეძლებენ თუ არა ამერიკა და ჩრდილო კორეა უნდობლობის დაძლევას. სოფლიო მოდის 2019 წლის ტენდენციები. პარიზი მოდის კვირეულს მასპინძლობს. TBC ბანკის დამფუძნებლებთან დაკავშირებით დეპუტატები გამოძიების შედეგებით ინტერესდებიან და მაღალი საჯარო ინტერესის გათვალისწინებით მიმართავენ პროკურატურას. გააცნონ საზოგადოებას რა ეტაპზეა გამოძიება. მთავარი საგამოძიებო უწყება ჯერ კიდევ დუმს დღეს მათ ქრონიკას განუცხადეს, რომ ამ ეტაპზე კომენტარი არ იქნება. TBC-ის დამფუძნებლების საქმე კი პარლამენტში კვლავ განხილვის მთავარი თემაა. გუშინდელი ჩაშლილის ხდომის შემდეგ ბანკირები პარლამენტში თავის კომიტეტში ახლა უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ დაპატიჟა. ვინაიდან მთავარ საგამოძიებო უწყებაში კომენტარს არ აკეთებენ, უცნობი რჩება რა ეტაპზეა გამოძიება, ასევე ვინ არიან გამოკითხულთა სიაში. კოვზანაძის კომიტეტში მხოლოდ მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ელოდებიან, რადგან უმრავლესობა მიიჩნევს, რომ ამგვარ პროცესში რეგულატორის ჩართვა ფინანსურ სექტორს დააზარალებს. ნინო არღლიანია ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემით. ლევან, პარლამენტში განვითარებული პროცესების პარალელურად დღეს ქრონიკა დაინტერესდა რა ეტაპზეა გამოძიება, რომლის შესახებაც გენერალურ პროკურატურაში განცხადება 9 იანვარს გაკეთდა. ბუნებრივია ჩვენ დავსვით კითხვები, მაგრამ ვერ მივიღეთ პასუხები, ვინაიდან საგამოძიებო უწყება ამ ეტაპზე ამ საქმის გარშემო მიუხედავად იმისა, რომ არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და მიუხედავად იმისა, რომ საქმის მთავარი ფიგურანტები წარდგენილ ბრალს კატეგორიულად ემიჯნებიან და არ ეთანხმებიან, მიუხედავად ამ ყველაფრისა, გენერალურ პროკურატურაში დღეს ამ საქმესთან დაკავშირებით ინფორმაციის გასაჯაროება არ ისურვეს. შესაბამისად, ამ დრომდე უცნობი რჩება ჩვენთვის რა საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა ბოლო პერიოდის განმავლობაში შალვა თადუმაძის უწყებაში და ასევე უცნობია გამოიკვეთა თუ არა ამ პერიოდის განმავლობაში სხვა პირების პასუხისმგებლობა გახმაურებულ საქმეზე, რომელიც TBC ბანკის დამფუძნებლებს ეხება. მას შემდეგ, რაც გენერალური პროკურატურისგან ჩვენ პასუხები ვერ მივიღეთ, დავუკავშირდით TBC ბანკს და დავინტერესდით მათგან ვინ დაიკითხა ბოლო პერიოდის განმავლობაში. ჩვენი ინფორმაციით, მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციით, დეკემბერში დაკითხულები არიან ამ საქმეზე TBC ბანკის დამფუძნებლები ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე. მას შემდეგ კი ბანკის არც ერთი წარმომადგენლით საგამოძიებო უწყება არ დაინტერესებულა. დღეს საკანონმდებლო ორგანოშიც აქტუალური იყო ეს თემა. მმართველი გუნდის დეპუტატები ღიად ითხოვენ გენერალური პროკურატურისგან ამ საქმესთან დაკავშირებით მეტ ინფორმაციას, ვინაიდან დეპუტატები განმარტავენ, რომ საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს მეტი დეტალი ამ საქმის გარშემო.
გამოძიება უნდა იყოს ობიექტური და სამართლიანი. და თუ კი იქნება სელექციური გამოძიება, ზოგიერთ საქმეზე გახსნის, სადაც რეპუტაციულ ზიანს მიაყენებს, ზოგიერთ საქმეზე გამოძიებას აწარმოებს, რომ ვერავინ ამის შესახებ ვერ შეიტყობს. მე ვთვლი, რომ ბრალდების დადგენილებას თუ გამოიტანს პროკურატურა, თუ შეკრებს მტკიცებულებებს, რომელიც საკმარისია იმისთვის, რომ დაასრულოს პირველ შეძლო დანაშაული ჩაიდინა, აი აქ უკვე, რა თქმა უნდა, მაღალი ინტერესი არსებობს საზოგადოების, რომ ყველაფერი იცოდეს, მაგრამ გამოძიებას როცა აწარმოებს ჯერ და ვერანაირი ფიგურანტი ვერ ყავს დადგენილი, მანამდე გამოძიების მასალების გამოქვეყნება მხოლოდ და მხოლოდ რეპუტაციული ზიანის მიყენებას ემსახურება და არა მართლმსაჯულების განხორციელებას. ბუნებრივია საინტერესოა თვითონ გამოძიება რას გვეთქვის, იმიტომ ერთია მარეგულირებელის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, მაგრამ მეორეა, რომელიც უკავშირდება უკვე საგამოძიებო პროცესს, იქ აღმოჩენილ დარღვევებს და რა თქმა უნდა, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ძალიან მალე გავიგებთ გარკვეულ პასუხებს, თუმცა ალბათ არის რაღაცა გარკვეული კომერციული საიდუმლოების შემცველი შესაძლებლობები მთლიანად საზოგადოების ყველაფერი არ გახდეს ცნობილი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პარლამენტში გარკვეულად ამაზე მსჯელობა და ინფორმაცია უნდა მოვიდეს. ძალიან ხშირად ვსაუბრობ თვითონ ეროვნულ ბანკზე, როგორც რეგულატორზე, რა თქმა უნდა, მას გააჩნია სრული ინფორმაცია, მაგრამ არის ლოგიკური კითხვა, რომ თვითონ ქართული ოცნების დეპუტატებსაც მეც პირადად და ზოგადად საზოგადოებას უჩნდება კითხვა პროკურატურასთან დაკავშირებით, რადგან ეს საქმე იხილება პროკურატურაში და ლოგიკურია, რომ პროკურატურამ ასევე გააკეთოს განცხადება თუ რა ვითარება, რა მდგომარეობაა ამ შემთხვევაში და როგორ მიმდინარეობს ეს საქმე თვითონ პროკურატურაში. ამიტომ ლოგიკურია, რომ ეს კითხვა გაჩნდა და ჩვენ ველით ამ პასუხს. როდის აპირებს შალვა თადუმაძის უწყება ამ საქმესთან დაკავშირებით გაასაჯაროვოს უფრო მეტი დეტალი, ეს ჯერჯერობით უცნობია საკანონმდებლო ორგანოში კი დღეს ასევე მოვისმინეთ განცხადებები გუშინ ვერ შემდგარი ხტომის დეტალებთან დაკავშირებით. გუშინ დარგობრივ კომიტეტში დეპუტატებს უნდა მოესმინათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტისთვის და TBC ბანკის დამფუძნებლებისთვის, თუმცა როგორც ცნობილია ეს ხტომა ვერ შედგა, ამ თემებზე დეპუტატებმა ვერ ისაუბრეს. დღეს დეპუტატები საუბრობენ ისევ ურთიერთბრალდებებზე, როგორც უმცირესობიდან ასევე უმრავლესობიდან. დღეს ასევე მოვისმინეთ დარგობრივი კომიტეტის თავმჯდომარის საკმაოდ ხმაურიანი განცხადებები, რომლის ადრესატიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ბატონ კობას დარწმუნებული ვარ, რომ არ ქონდა ეს მიზანი, ჩვენ აღმოვჩნდით მისი განცხადების ტყვეობაში. რომან კაკულიას გუშინდელ გადაწყვეტილებაზე ხმაურიანი დღევანდელი განცხადება გამოდგა. ირკვევა, რომ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარემ მთავარი ბანკირის პოზიციაში შანტაჟის ტონი ამოიკითხა. ასე ახსნა კაკულიამ თუ რატომ დაასრულა მოულოდნელად სხდომა, რომელზეც გვენეტაძის გარდა მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეც მიიწვიეს. კაკულიასთვის გვენეტაძის განცხადება ერთადერთი მოულოდნელობა არ ყოფილა. პირველი სიურპრიზი მისთვის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პარლამენტში მისვლა იყო. ასეთ მოსვლას ჯობდა არ მოსულიყო. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მას ეს მიზანი არ ქონდა, დარწმუნებული ვარ, მას ფაქტიურად იმ განცხადებით, რომ მე იცით რა ყველაფრისთვის მზათა ვარ, მაგრამ მე რასაც ვიტყვი, ეხლა ამაზე პასუხისმგებლობაში თქვენ აიღეთ და როდესაც საუბარია იმ თემაზე, რომელიც შენ არ იცი, იძულებული ხარ გარკვეულწილად დაშანტაჟებული გამოვედით ჩვენ, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ახლა როგორ შეიძლება შენ დართო ნება ისეთი ტიპის შინაარსის გამოტანას, რომელიც შენ თვითონ არ იცი და ამ სექტორის მარეგულირებული გეუბნება, რომ ეს საფრთხე შემცველია, შენ ავტომატურად ღებულობ ჩემი აზრით იმ გადაწყვეტილებას, რომ მოდით ამ ადამიანს დაუჯეროთ. მისი ამ განცხადებით მე უკვე მოვხვდი ისეთ სპირალში, რომლისგანაც პრინციპში ვეღარ გამოვედი. ამასთან რომან კაკულია გავლენიან ბანკირებს ბოდიშს უხდის. მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ჩაშლილის ხტომის შემდეგ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში ელოდებიან. ამ კომიტეტში მოსმენაზე არ იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ბანკირები საკუთარ კომიტეტში ირაკლი კოვზანაძემ დაპატიჟა. ჩემი პოზიცია გახლავთ, რომ საზედამხედველო ღონისძიებები არის კონფიდენციალური, დახურული მესამე მხარეს მიმართ. ბატონების ხაზარაძეს და ჯაფარიძის მიმართ მე განვაცხადე და ვადასტურებ, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი მივიღოთ ისინი ჩვენს კომიტეტში, მოусმინოთ და უახლოეს დღეებში ჩამოყალიბდებით თარიღთან დაკავშირებით. დეპუტატების და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განმარტების მიუხედავად საპარლამენტო უმცირესობა TBC-ის საქმეზე იმავე ფორმატს და კობა გვენეტაძის მონაწილეობას ითხოვს. ევროპული საქართველო ინსტიტუტების პატივისცემაზე საუბრობს. ნაციონალურმა მოძრაობამ კი მოთხოვნა შეცვალა. ისინი გვენეტაძის გადადგომას აღარ ითხოვენ. ამ ეტაპზე მიგვაჩნია, რომ ეროვნული ბანკი არის ამ ინტრიგების მსხვერპლი და ამ ინსტიტუტისაგან
საჭირო არის ჩამოცილება ყველა მოძალადისა როგორც სახელმწიფო სტრუქტურების, ასევე თავად ივანიშვილის მხრიდან. ეროვნული ბანკის დაცვა და გაფრთხილება დღეს არის ქვეყანაში ფინანსური სტაბილურობის ერთ-ერთი საფუძველი. პრინციპულად მნიშვნელოვანი ევროპული საქართველოსთვის არის ერთადერთი რამ. ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი და თანამდებობის პირი იცავდეს განუხრელად საქართველოს კანონმდებლობას და ეს იყოს სიგნალი ნებისმიერი ინვესტორისთვის თუ ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართული პირისთვის, რომ ამ ქვეყანაში გადაწყვეტილებები მიიღება კანონის შესაბამისად. ვხედავთ აბსოლუტურად საპირისპიროს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მხრიდან, დეპუტატების მხრიდან. ამ საქმით პოლიტიკური ქულების დაწერა დაუშვებელია. მართველი გუნდი ოპონენტებს დღეს კიდევ ერთხელ ახსენებს, რომ რეგულატორთან საქმის გარჩევა არა მხოლოდ ფინანსურ სექტორს, არამედ ქვეყნის სტაბილურობას აზიანებს. გუშინდელის ხდომის ანალოგი აღარ იქნება. ოცნება TBC-ის დამფუძნებლებთან სასაუბროდ ემზადება. თუ ჩვენ პრაქტიკისგან რო გვაგვინდა რომ პროკურორი მოვიდეს და კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე მოვთხოვოთ პასუხი რაღაც საგამოძიებო მოქმედება რატო ჩაატარა თუ ჩვენ გვინდა რომ ეროვნული ბანკი მოვიდეს და თქვას კონკრეტული სანქცია რომელიღაცა ფინანსურ ინსტიტუტს რატომ დააკისრა და კონკრეტული ადამიანების მიმართ რაღაცა რატომ იფიქრა და შემდეგ გადაწყვეტილებაში ასახა ეს იქნება პრაქტიკა რომელიც დამანგრეველი იქნება ამ სექტორისათვის და ეს იქნება პრაქტიკა რომელიც არ უნდა დაუშვათ TBC ბანკის დამფუძნებლების თემის განხილვის გარეშე დასრულებული ხმაურიანი კომიტეტის ხდომის შემდეგ მეორე ტური საკანონმდებლო ორგანოში უახლოეს დღეებში იქნება. დრო და თარიღი ისევ ზუსტდება. ეკაბესელიას ინიციატივა, რომელიც დეპუტატების დიდი ნაწილის განცხადებით თავიდანვე განწირულია. ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატი ირაკლი კობახიძის პოსტიდან გადაყენებისთვის პროცედურის დაწყებას აპირებს. თუმცა ამ იდეას არც უმრავლესობის დიდი ნაწილი ემხრობა და არც ოპოზიცია. ყოფილმა თანაგუნდელებმა კი დღეს ბესელიას მიანიშნეს, რომ სანამ ირაკლი კობახიძის გადაყენებისთვის საჭირო 50 დეპუტატს მოძებნის საკუთარი 6-კაციანი ფრაქციის შექმნაზე დაიწყო ზრუნვა. კიდევ ერთი სიახლე დღეს ქართული ოცნება კიდევ ერთმა დეპუტატმა დატოვა. ნათია სონგოლაშვილი განაგრძობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. ზვიად კვაჭანტირაძემ წასვლის შესახებ განაცხადი ბაქოდან ელექტრონული ფორმით გააკეთა, მან დატოვა საპარლამენტო უმრავლესობა და ფრაქცია ქართული ოცნება წასვლა მოუწევს კვაჭანტირაძეს დიასპორის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობიდან. კვაჭანტირაძის განცხადებით ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ საკუთარი გეგმების შესახებ ესაუბრა პარტიის თავმჯდომარეს. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ დაადასტურა წერილის მიღება და მამუკა მდინარაძე ვარაუდობს, რომ მართლ გუნდს კიდევ რამდენიმე დეპუტატი დატოვებს, თუმცა მდინარაძის განცხადებით ნებისმიერ შემთხვევაში ქართული ოცნება პარლამენტში მყარ უმრავლესობას შეინარჩუნებს. რამდენიმე თვის წინ მქონდა კონკრეტული საუბარი დაახლოებით ასეთ გეგმებზე პარტიის თავმჯდომარესთან და მაშინ გადაწყვეტა რომ ნაჩქარები იქნებოდა ამ ნაბიჯის გადაქმნა და არ იქნებოდა სწორი, იმის შემდეგ საკმაოდ რო გავიდა გადაწყვეტილება რომელიც მე მიღებული მაქვს პრაქტიკულად არის ჩემთვის ძალიან მტკივნეული და სულად ანუგრის ეს სიამოვნებას. უერთები იმ ჩემი მეგობრების ცერერიცხოვან ჯგუფს, რომელთაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს ძალიან ბევრი მიზეზიდან გამომდინარე და ეს არ არის მარტო სასამართლოს თემა, სასამართლოს თემა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი წითელი ხაზი რომელმაც გვიბიძგა ამ ნაბიჯის გადადგმისკენ. არსებობს კიდევ რამდენიმე ადამიანი უმრავლესობაში, რომლებიც ფიქრობენ და პოტენციურად სავარაუდოა რომ დატოვებენ უმრავლესობას და ასეთ ადამიანებთან დაკავშირებით იყო წინასწარაც მოსაზრებები გამომდინარე გარკვეულ საკითხებზე თანამოაზრეობიდან ეს იყო კანონპროექტი კონკრეტული, რომელიც სამწუხაროდ არაკონსტიტუციური იყო და არაკონსტიტუციურ კანონპროექტთან დაკავშირებით დაფიქსირდა ასეთი განსხვავებული მოსაზრებები. დაბეჭდებით შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად ამ რამდენიმე ადამიანის მიერ ფრაქციის და უმრავლესობის დატოვებისა, ქართული ოცნება იქნება წარმოდგენილი მე-9 მოწვევის პარლამენტში მყარი უმრავლესობით. როგორც ცნობილი არის, უახლოეს მომავალში საპარლამენტო უმრავლესობას დატოვებენ გია ჟორჟოლიანი და რუსლან პოღოსიანი, ასევე წასვლას არ გამორიცხავენ ყობა ნარჩემაშვილი და ზაზა ხუციშვილი, სავარაუდოდ მართლ გუნდს დატოვებს ალექსანდრე ერქვანიაც. პარალელურად ეკაბესელია კონსულტაციებს მართავს ფრაქციის შესაქმნელად. დღეს ცნობილი გახდა, რომ სავარაუდოდ მას არ შეუერთდება დავით ჭიჭინაძე, როგორც დღეს ეს თავად დეპუტატმა თქვა. გარდა ამისა, ეკაბესელია კვლავ აკრიტიკებს პარლამენტის თავმჯდომარეს და არ გამორიცხავს, რომ ირაკლი კობახიძის გადაყენების პროცედურები დაიწყოს.
გამორიცხავთ პროცედურის დაწყებას. მე არაფერს არ გამოვრიცხავ. ეკა ბესელიას დაპირისპირება პარლამენტის თავმჯდომარესთან შესაძლოა იმით დასრულდეს, რომ ბესელიამ კობახიძის გადაყენება მოითხოვოს. დეპუტატი ქვეყნის პირველ კანონმდებელს იმის გამო აკრიტიკებს, რომ მოსამართლეების შესარჩევ კრიტერიუმებზე იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ერთად მუშაობს. გედევან ფოფხაძისთვის კი პარლამენტის თავმჯდომარე პროცედურების გარეშეც უკვე გადაყენებულია. მას შემდეგ რაც იუსტიციის საბჭომ აკადრა პარლამენტს, როდესაც გადმოუგდო ეს ათკაციანი სია და დავალება მისცა პარლამენტს, რომ ხარი დაეჭირა და პარლამენტის თავმჯდომარეს არ ქონია ამის გამო პროტესტი. არ გაუწევია წინააღმდეგობა. აი ამის შემდეგ მოსამართლეთა ღია კონფლიქტში შემოსვლა ყველასთან, ვინც კი არ იზიარებდა მათ პოზიციას და დღეს პარლამენტის თავმჯდომარე ისევ მათთან ერთად წერს ახალ ცვლილებებს, როგორი უნდა იყოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის წესი, ეს ვერ უძლებს ვეღარანაირ კრიტიკას. ეს არის უნდობლობის საფუძველი, ეს არის კრიტიკის საფუძველი, ეს არის ძალიან სერიოზული შეშფოთების და წუხილი საფუძველი, იმიტომ რომ ეს არის პარლამენტი ქვეყანაში, როდესაც გვაქვს საპარლამენტო რესპუბლიკა, პარლამენტს ჭირდება ძალიან ძლიერი პრინციპული შეუვალი და სწორედ საპარლამენტო რესპუბლიკისთვის დამახასიათებელი ხელმძღვანელი პირი. ჩემთვის მაგ გადაყენებულია რა, მე მაგას პარლამენტის თავმჯდომარეს არ ვთვლი. ჩემთვის მიუღებელია მისი პოლიტიკური, მორალური და ადამიანური ქცევა. ეკა ბესელიას პარლამენტის თავმჯდომარის გადაყენების მოთხოვნაში ბევრი დეპუტატი არ ეთანხმება. მათ შორის არიან მართველი გუნდიდან პოტენციური წამსვლელები, კანონპროექტის მხარდამჭერები და გუნდიდან წასულებიც. განხილვა ყველა საკითხი შეიძლება, მაგრამ დღეისათვის მე ამის ალბათობას ვერ ხედავ და ვერც შესაძლებლობას. თქვენ პირადად როგორი პოზიცია გაქვთ? დაუჭერთ თუ არა? ამ ეტაპზე არა. პერსონალისტური დამოკიდებულებები ჩემი საქმე არ არის. ვისთან რა ანგარიში აქვს, ვისთან ადამიანურად რა შეხებები აქვს, ამას მე არც ვეთანხმებოდი და არ ვეთანხმები არასდროს. რა თქმა უნდა, ეხლა ესე ვთქვათ, მე არ მესმის რა არის საფუძველი ესე ვთქვათ ამისი. არა რა გადაყენება, ეგა პოლიტიკური განაცხადი ჩემი აზრით. შეფასებებიდან მე ყოველთვის არა იმიტომ ვერიდები, იმიტომ რომ ეგ დადის მე პერსონიფიცირებამდე პოლიტიკის, რომელიც ამ პოლიტიკას კლავს და შინაარს ართმევს. ჩემი შეხედულება ესეთია. პროცედურების დაწყების შემთხვევაში ეკა ბესელიას ფორმალური მხარდაჭერა ექნება ევროპული საქართველოსგან. ნაციონალური მოძრაობა კი შიდა ბრძოლაში ჩარევას არ აპირებს. კობახიძის ქალბატონ ბესელია გადააყენა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეობიდან, ეხლა რევანშს აპირებენ მის გადაყენებას პარლამენტის თავმჯდომარეობიდან. ეს არის მათი, ასე ვთქვათ, შიდა გარჩევის საქმე და ჩვენ ამაში უნებრივია ვერ ჩავერევით. პარლამენტის შიგნით მიმდინარე პროცესებს არაფერი საერთო ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებასთან სამწუხაროდ არ აქვს. ამ თვალსაზრისით არაფერი შეიძლება კობახიძე იქნება პარლამენტის თავმჯდომარე თუ სხვა ვინმე დაუჭერთ მაინც. მართველი გუნდისთვის ეკა ბესელიას სურვილი არასერიოზულია და უმრავლესობის წევრები ირაკლი კობახიძის გადაყენების მიზეზს ვერ ხედავენ. ამ თემაზე კომენტარის გაკეთებაც კი არასერიოზულად მიმაჩნია, იმიტომ რომ პარლამენტს ყავს ძალიან კარგი თავმჯდომარე და იგი მშვენივრად უძღვება თავის საქმიანობას. ზოგადად პოზიცია და მის საქმიანობას მაფასებ დადებითად. შესაბამისად, პასუხიც გასაგებია ჩემი ამას დაკავშირებით, ხარს არ დაუჭერ, თუ მოხდა ასეთი ინიცირება, ასეთ საკითხის. არც მის იმპიჩმენტს დაუჭერ ხარს და არც ასეთი რადიკალური და კრიტიკული ვარ მის მიმართ. ჩვენ ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ის კონტექსტი და ის მთელი პირობები, რომელშიც მას უწევს მუშაობა. ის გაცილებით მეტი პოტენციალის მატარებელი ახალგაზრდა, ჩემი აზრით, ვიდეის ამის გამოვლენის საშუალება მას ეძლევა. ზოგადად არ მიმაჩნია სერიოზულად ამ საკითხის მსჯელობა, რამდენიმე დეპუტატი თუ გავიდა უმრავლესობიდან ეხლა ამ საკითხს აყენებდნენ. ზოგადად ვთვლი, რომ არის არასერიოზული და ამის საფუძველი არა თუ იმას გავითვალისწინებთ, საქართველოს ალბათ პარლამენტარიზმის ისტორიაში ესეთი აქტიური პარლამენტი, როგორც საკანონმდებლო საქმიანობის კუთხით, ისე ზედამხედველობის განხორციელების კუთხით ჯერ არ გვახსოვს. მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლოა ამაზე საუბარი. ამ დროის მონაცემებით ეკა ბესელიას არათუ პროცედურების დასაწყებად არ აქვს საკმარისი დეპუტატების მხარდაჭერა, არამედ ისიც არ არის დაზუსტებული შექმნის თუ არა 6 კაციან ფრაქციას. რეგლამენტის მიხედვით პარლამენტის თავმჯდომარის გადაყენება მინიმუმ 50 დეპუტატმა უნდა მოითხოვოს. საბოლოოდ კი კობახიძის მოხსნას 76 კანონმდებლის მხარდაჭერა სჭირდება.
დღის სხვა მნიშვნელოვანი თემები ცოტა ხნის წინ პოლონეთში საქართველო-პოლონეთის საპარლამენტო ასამბლეის პირველი სესია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სიტყვით გაიხსნა. ირაკლი კობახიძის ევროპული ტურნე დღეს ვარშავაში გაგრძელდა. პარლამენტის თავმჯდომარე პოლონეთის პრემიერ-მინისტრს შეხვდა. საუბარი შეეხო საქართველოს ევროსტრუქტურებში ინტეგრაციას და ამ პროცესში პოლონეთის მხარდაჭერას. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობს ვარშავიდან. შეხვედრები პოლონეთის სენატში და სეიმში, ასევე პრემიერ-მინისტრთან შეიძლება ითქვას, რომ ოფიციალური ვიზიტად მყოფ ირაკლი კობახიძეს დღეს ვარშავაში საკმაოდ დატვირთული დღის წესრიგი ჰქონდა. დღის პირველ ნახევარში ირაკლი კობახიძე შეხვდა პრემიერ-მინისტრს, ამის შემდეგ უკვე ქართულმა დელეგაციამ და საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელმა გადმოინაცვლეს სენატში, სადაც გაიმართა და ცოტა ხნის წინ დასრულდა საქართველოსა და პოლონეთის საპარლამენტაშორისო ასამბლეის პირველი პლენარული სესია და შეიძლება ითქვას, რომ ამ სესიაზე საკმაოდ მნიშვნელოვანი სიტყვით გამოსვლები ჰქონდა როგორც ირაკლი კობახიძეს, ასევე სენატისა და სეიმის თავმჯდომარეებსაც. საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელმა ისაუბრა საქართველოსა და პოლონეთს შორის მრავალწლიან ურთიერთობაზე და მეგობრობაზე და განაცხადა ისიც, რომ დღევანდელი დღე მოწმობს იმას, რომ საქართველოსა და პოლონეთს შორის ურთიერთობა და მეგობრობა კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ წელს საქართველო და პოლონეთი დიპლომატიური ურთიერთობების 100 წელს იზეიმებს. ქართული პარლამენტარიზმი საქართველოს ევროპული მისწრაფებების კაფეო გამოხატულება და ჩვენი ხალხის დემოკრატიული სულისკვეთების სიმბოლოა. საქართველოს პარლამენტი ბოლო ასეულებში იყო და რჩება ქართული დემოკრატიის საგნად და მომავალშიც ამ ტრადიციის ერთგული იქნება. თავისუფლება და დემოკრატია არის ჩვენი ისტორიისა და დღევანდელობის ქართული და პოლონელი ხალხების მომავლის საფუძველი. ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ და დავიცვათ ეს მონაბოვარი. საქართველო-პოლონეთის ურთიერთობები მნიშვნელოვანია. ჩვენ ბევრი რამ გვაკავშირებს. პირველ რიგში ისტორია, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისკენ ბრძოლა. 100 წელი გვისრულდება, რაც ქვეყნებს შორის დიპლომატიური ურთიერთობები დამყარდა. შარშან ორივე ქვეყანა აღნიშნა დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილე. 26 მაისი და 11 ნოემბერი ეს მნიშვნელოვანი და ისტორიული თარიღებია ჩვენთვის. არანაკლებ დატვირთული იქნება ვარშავაში ვიზიტის მეორე დღე 28 თებერვალს საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი და ქართული დელეგაციის წევრები შეხვდებიან პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, ასევე ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ირაკლი კობახიძე გვირგვინით შეამკობს სმოლენსკის ტრაგედიის დროს დაღუპული ადამიანების ხსოვნას. ქართულ-აზერბაიჯანული ურთიერთობები და ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრა ბაქოში. სალომე ზურაბიშვილი ერთობლივ პრესკონფერენციაზე საქართველო-აზერბაიჯანის საერთო საზღვარზე ნეიტრალური ზონების საბოლოო დასადგენად სპეციალური კომისიის მუშაობის განახლების ინიციატივით გამოვიდა. საქართველოს პრეზიდენტი აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრს და მილი მეჯლისის თავმჯდომარესად შეხვდა. სალომე ზურაბიშვილის ოფიციალური ვიზიტი აზერბაიჯანში ხვალ დასრულდება. გადავწყვიტეთ, რომ უნდა მივცეთ საზღვრის სადელიმიტაციო კომისიას მითითება, რომ განაახლონ თავიანთი მუშაობა. ეს ინიციატივა სალომე ზურაბიშვილმა აზერბაიჯანის პრეზიდენტთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე გაახმოვანა. საქართველოს პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ საზღვრის დელიმიტარიზაციის კომისია მუშაობა უნდა განაახლოს და ორი ქვეყნის საერთო საზღვარი საბოლოოდ დადგინდეს. მივიყვანოთ ეს მუშაობა ბოლომდე და საბოლოოდ დავადგინოთ ჩვენი ერთობლივი საზღვარი, რომელიც უნდა იყოს გამაერთიანებელი საზღვარი და არა გამიჯვნის საზღვარი. მაგრამ ნორმალური არის, რომ გამომდინარე ჩვენი მეგობრული ურთიერთობების ეს საკითხი ბოლოს და ბოლოს დასრულდეს ამდენი წლის შემდეგ. სალომე ზურაბიშვილის ამ განცხადებას ილჰამ ალიევი არ გამოხმაურებია. შეფასებები კი თბილისში გაკეთდა. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საკითხზე მუშაობა ჯერ კიდევ 90-იან წლებში დაიწყო. დღეისათვის საზღვრის მონაკვეთის 2/3 არის შეთანხმებული. დანარჩენ შეუთანხმებელ ნაწილზე მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა უნდა ითქვას, რომ კომისიები, რომელიც ორივე მხარეს არის, როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანის მხარეს, იქ განხორციელებული გარკვეული ცვლილებების გამო ეს კომისიები საჭიროებენ გადახალისებას. და როგორც კი ეს გადახალისება დასრულდება, კომისიები შეუდგებიან მუშაობის პროცესს, გაგრძელდება ეს პროცესი ახლო მომავალში.
კიდევ ერთი თემა, რომელზეც სალომე ზურაბიშვილმა აზერბაიჯანელ კოლეგასთან ერთად დღეს ისაუბრა სატრანსპორტო სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებას ეხება. პრეზიდენტი ორი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე საუბრობს და მასშტაბების გაზრდის აუცილებლობას ხედავს. ერთობლივ პრესკონფერენციაზე საუბარი იმ ენერგეტიკულ პროექტებსაც შეეხო, რომელთაც საქართველო და აზერბაიჯანი მოკავშირე ქვეყნებთან ერთად ახორციელებენ და რეგიონში ეკონომიკური სტაბილურობის გარანტი უნდა გახდეს. საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩვენ ყოველთვის მხარს ვუჭერთ ერთმანეთს, მაგალითად ტერიტორიული მთლიანობის საკითხში. თანამშრომლობის დიდი ნაწილი კი ენერგეტიკულ სექტორზე და პროექტებზე მოდის, მაგალითად ბაქოს სუფსის ნავთობსადენის პროექტი, ამას მოყვა ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენის პროექტი, ბაქო-თბილისი-ერზრუმის გაზსადენი. ერთი სიტყვით, ყველა სფეროში ჩვენს თანამშრომლობას დიდი პერსპექტივა გააჩნია და მისასალმებელია, რომ ამის პოლიტიკური ნება არსებობს. თქვენი ეს ვიზიტიც ამის ნათელი დასტურია. ჩვენი მხრიდან ევროკავშირის დახმარებით მუშაობთ იმაზე, რომ შავი ზღვა მიეცეს მთელი თავისი განშლა და შესაძლებლობები, რომ იქ ტრანსპორტი განვითარდეს რუმინეთის, ბულგარეთის და ქართული პორტების შორის და საქართველოს ინფრასტრუქტურა და ლოგისტიკა ასევე განვითარდეს. ერთობლივ პროექტებზე და თანამშრომლობაზე საუბარი სალომე ზურაბიშვილს დელეგაციის მონაწილეობით გაფართოებულ შეხვედრაზეც ჰქონდა. მხარეებმა საქართველო-აზერბაიჯანს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის საკითხები, მათ შორის ეკონომიკის და კულტურის სფეროში განსახორციელებელი პროექტები განიხილეს. სალომე ზურაბიშვილი დელეგაციის წევრებთან ერთად აზერბაიჯანის მილი მეჯლისის თავმჯდომარე მიიღო. აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრმა კი ზურაბიშვილს დელეგაციის წევრებთან ერთად სამუშაო სადილზე უმასპინძლა. პირადად ვესაუბრე ფინანსთა მინისტრს და ენერგეტიკის მინისტრს, სადაც ჩვენ განვიხილეთ აგრეთვე ტრანსპორტის და ტრანზიტის საკითხები და ენერგეტიკის სფეროში ენერგეტიკით ვაჭრობის და ენერგო თანამშრომლობის რამოდენიმე აგრეთვე მწვავე და მნიშვნელოვანი საკითხი. ძალიან კონკრეტული იყო ქალბატონი სალომე, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების აუცილებლობას გაუსვა ხაზი. ეს მიმართულება შეეხებოდა როგორც ინფრასტრუქტურული პროექტების საკითხს, სატრანსპორტო თემებს, ასევე შეეხებოდა ჩვენ კულტურული ურთიერთობების საკითხებს, საგანმანათლებლო ურთიერთობების საკითხებს. საქართველოს პრეზიდენტმა რეგიონში პირველი ოფიციალური ვიზიტი აზერბაიჯანიდან დაიწყო. სალომე ზურაბიშვილს ჰეიდარ ალიევის სახელობის აეროპორტში აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ელჩებთან ერთად დახვდა. აეროპორტიდან ზურაბიშვილი ზაგულბას სასახლეში გაემგზავრა, სადაც დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართა. სალომე ზურაბიშვილი საპატიო ყარაულს აზერბაიჯანულ ენაზე მიესალმა. სალამ ესქერ. დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა ჯერ ჰეიდარ ალიევის და მისი მეუღლის საფლავი გვირგვინი ჩიამკო, მოგვიანებით კი სახელმწიფო დელეგაციის თანხლებით გვირგვინი მარადიულ ცეცხლთან მიიტანა. სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი აზერბაიჯანში ხვალდასრულდება. სანზონაში გარდაცვლილი 4 წლის გოგონას დედას პროკურატურამ ბრალი დაუმძიმა. ლელაქსოვრელი თავდაპირველად შემაკავებელი ორდერის დარღვევის გამო იყო დაპატიმრებული. მას შემდეგ, რაც კომპლექსური ექსპერტიზის პასუხი გახდა ცნობილი, დედას ბრალი განზრახ მძიმე დაზიანებისა და სიცოცხლის მოსპობისთვის წაუყენეს. შემთხვევა თბილისში 22 იანვარს მოხდა. 4 წლის ბავშვი საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. ექსპერტიზამ კი დღეს საბოლოოდ დაადასტურა, რომ გოგონა მოკლულია. მარიამ ქართველიშვილი არკვევდა ამ საზარელი ამბის დეტალებს და მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. თუ კი დღემდე 4 წლის გოგონას გარდაცვალების მიზეზი ბუნდოვანი იყო, დღეს შეიძლება ითქვას, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცა. ექსპერტების მიერ მომზადებულ სკანდალური დოკუმენტის მიხედვით ირკვევა, რომ გოგონას გარდაცვალების მიზეზი თავის არეში მიყენებული უმძიმესი ტრავმები გახდა. დღესვე მთავარმა პროკურატურამ საგანგებო განცხადება გაავრცელა ამ საქმესთან დაკავშირებით და ირკვევა, რომ ამ დასკვნის მიხედვით პროკურატურამ დაასკვნა, რომ სწორედ გარდაცვლილი ბავშვის დედამ მიაყენა გოგონას უმძიმესი დაზიანებები თავის არეში. ამის პარალელურად კი ამ საქმეში ერთადერთი ბრალდებული გარდაცვლილი ბავშვის დედა ბრალს არ აღიარებს, ის დუმილის უფლებით სარგებლობს, დუმს მისი უფლებადამცველიც. ჩვენ ვიმყოფებოდით ამ ადამიანის ოჯახში, სადაც ირკვევა, რომ გამოძიებას უნდობლობას უცხადებენ. სანზონაში გარდაცვლილი 4 წლის ბავშვის ხედრის კომპლექსური ექსპერტიზა დასრულდა. ერთთვიანი მუშაობის შედეგად ათობით ექსპერტის მიერ მომზადებულ დოკუმენტში იმდენად მძიმე ფაქტებზეა საუბარი, რომ პროკურატურამ გარდაცვლილი ბავშვის დედას ბრალი დაუმძიმა. ოფიციალური ინფორმაციით ირკვევა, რომ 22 იანვრის ღამეს მცირეწლოვან ბავშვს დედამ ბლაგვის საგანი თავში რამდენჯერმე ჩაარტყა. საბედისწერო დარტყმამ კი ტვინის შეშუპება გამოიწვია, რის შედეგადაც გოგონა რამდენიმე საათში გარდაიცვალა.
გამოძიებით დადგინდა, რომ 2019 წლის 21 იანვრიდან 22 იანვრამდე ღამის პერიოდში ლელა ქსოვრელმა თავის არასრულწლოვან შვილს თავის არეში მიაყენა სიცოცხლისთვის სახიფათო მძიმე ხარისხის დაზიანებები ქალატვინის ბლაგვი ტრამვის სახით. მიყენებულმა დაზიანებებმა გამოიწვია სისხლჩაქცევა და თავის ტვინის მკვეთრი შეშუბება. შედეგად 2019 წლის 22 იანვრის დილის საათებში 4 წლის ბავშვი გარდაიცვალა. ლელა ქსოვრელს წარედგინა დაზუსტებული ბრალი 117 მუხლის მე-6 ნაწილით, რაც ოჯახის წევრის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს, რამაც მისი სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ასევე ლელა ქსოვრელს წარედგინა 126 მუხლის მეორე ნაწილის დექვეპუნქტი, რაც წინასწარის შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ სისტემურ ცემას და ძალადობას გულისხმობს. ეგრე იმ დროსაც იმას ჩამაწერინეს ხელი, მომაწერინეს რაღაცეებზე და ჩემ მეუღლეს საქმე დაუმძიმეს, როცა ის ქალბატონი არის მართალი ადამიანი, თავისა და მაგ და ბოლოსება არ ვიცი. შოკირებული ვარ მე გეუბნებ და ექსპერტების მიერ მომზადებულ დოკუმენტს უნდობლობას უცხადებენ დაკავებული ლელა ქსოვრელის ოჯახის წევრები. მათი მტკიცებით ბავშვი ჭირვეული იყო და დაზიანებები სავარაუდოდ ბანაობის დროს მიიღო. არ მომხდარა ეგეთი რამეები არა სულია სულა. იმას რაღაც დაწყება უნდა ისე იყო რა ქვია, ავანწყობი იყო. თავს არ წყამდა, აი სტარტები გაწეხილი არის რო აბარავი და ძალიან ეჯავრებოდა წყალი. ოღონდ წყლიდან გადმოსულიყო და რაც მოეხესქებოდა და მიეხესქებოდა იმას არ ემაშვებოდა ბავშვი. გარდაცვლილი ბავშვის ბებია 22 იანვრის ღამესაც იხსენებს, ამბობს, რომ გოგონა ავად იყო და დედა წამლების დალევას აიძულებდა. ბავშვი ჭირვეულობდა, თუმცა მისთვის არავის დაურტყამს. გარდაცვალების საკუთარი ვერსია აქვს ოჯახს. იქით კი ბავშვს ეძინა, იქით გვეძინა. აქეთ კი დედას. აქეთ კი დედას ეძინა. და დედას არ ჩაურტყამს არაფერი თავში. არაფერი, აბაბაბაბა. რო აბანავდა და ეხესქებოდა ხანიკის ხადაკეთა, იმ წესი თავრუბანავებია. ის გრიპი შეხვდა. თანახველებდა, მაგრამ ასმევდა წამლებს, სიცხეს უზომავდა. მე მეწი არაფერი. ეწყობა ის რო ქონდა გრიპი, იბი გულზე ისავ გარდაიცვალა. ღამე. ლელა ქსოვრელის ადვოკატი ნინო ტაბატაძე არც ექსპერტიზის შედეგებზე და არც ბრალის დამძიმებაზე მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. საკუთარი შვილისთვის განზრახ მძიმე დაზიანებების მიყენებისა და სიცოცხლის მოსპობის ბრალდებით დაკავებული სასამართლოს ხდომების დახურვას ითხოვს. მის პოზიციაზე ადვოკატს საუბარი არ სურს. სკანდალურ საქმეს სავარაუდოდ 12 ნაფიცი მსაჯული განიხილავს. 4 წლის გოგონა სანზონაში 22 იანვარს გარდაცვლილი იპოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო გამოძიება ვიდეო კადრებზე, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა და საკმაოდ ბევრი მნახველი ჰყავდა. კადრებში ჩანს, როგორ ძალადობენ არასრულწლოვანი ბოშები ტურისტებზე და მათ პირად ნივთებს ძალის გამოყენებით ართმევენ. გიდები ყვებიან, რომ ამ დროს განსაკუთრებით მძიმე ვითარება იქმნება, რადგან ბავშვები ჯგუფურად მოქმედებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის მთავარი პრობლემა მოზარდთა ასაკია. კადრები თუ როგორ დაესხნენ თავს საქართველოში ჩამოსულ ტურისტებს ბოშები სოციალურ ქსელში თვითმხილველმა გაასაჯაროვა. მომხდარის დეტალებს ნინო ხაჩიძე თავად იხსენებს. ყვება, რომ როდესაც ქართველი გიდები უცხოელ ვიზიტორებს ქალაქს აცნობდნენ, მათთან არასრულწლოვანი ბოშების დაჯგუფება მივიდა. მათ ფილიპინელ ტურისტებზე თავდაპირველად ფიზიკურად იძალადეს. წინააღმდეგობის გაწევის მიუხედავად საფულის მოპარვა მოახერხეს. ტურისტებმა პირადი ნივთის დაბრუნება შეძლეს, რის შემდეგაც ბოშები ადგილიდან გაიქცნენ. ფილიპინელები იდერიებენ და ამ დროს მესმის უკნიდან ხმარო წარგვართეს საფულე. მეხვეწებიან, რომ მიეცი ფული, ოღონდ მოგცენ პასპორტები, დაგვიბრუნონ პასპორტები. ამათაც ეხვეწებიან იქ. ვიდეოში ჩანს, როცა ხელით მიჭირავს მეც და ამათაც და ვეხვეწები, რომ დაგვიბრუნეთ ეს და ფულს რაც შუქებენ და რაღაცა ჭიდაობა მიდის და საბოლოო ჯამში იყო, რომ ერთ-ერთმა ფილიპინელმა წაართვა უკან თავისი საფულე. ვიდეოში, რომლის მოპოვებაც ქრონიკამ შეძლო, ბოშების მორიგი ქურდობაა ასახული. არასრულწლოვანი გორგასლის ქუჩაზე მდებარე სურსათის მაღაზიაში შედის და ტელეფონს იპარავს. დაზარალებული პატრულს იძახებს. შემოვიდა პატარა ბავშვი, ბოშა და მოიპარა ძვირადღირებული ტელეფონი. ამაზე რა თქმა უნდა საპატრულო პოლიციასაც ჰქონდა რეაქცია, მაგრამ როგორც ჩანს შედეგი არ მოყოლია ამ ყველაფერს. არასრულწლოვანთა დაჯგუფება, რომ ქალაქისთვის პრობლემაა, ამაზე ტურისტულ ზონებში დასაქმებულებით საუბრობენ. ყვებიან, რომ ქურდავენ სავაჭრო ობიექტებს და მითითებებს უფროსებისგან იღებენ. საკითხის დარეგულირების აუცილებლობაზე საუბრობენ გიდებიც.
მათ არც აბუთები აქვთ, არანაირი ჩაწერა როგორც ჩანს არა აქვთ და იდენტიფიცირებას ვერ მოახდენ და რომც მოგინდეს დაჭერა არ არიციან ვინ არის, ვინ უნდა დაიჭირონ. ეს დიდი პრობლემაა ჩემი აზრით. უძრობიან ჯიბეში აცლიან ფულს, სტოვებენ იმ ფულის გარეშე რა ფულითაც ჩამოსულებენ აქ. შემოეხვევიან 1-6 კაცი და ზოგი ჯიბეში უკვე იციან რა, საიდან დამინახია უბრალოდ და გამწარებულები იძახებენ პატრულს. მაღაზიები და რაც გარეთ არის, რასაც დაინახებენ, იპარავენ და მიდიან, ვერც დაეწევი. დამნაშავეთა დაუსჯელობის მიზეზი ხშირ შემთხვევაში მათი ასაკია. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ სისხლის სამართლებრივი დასჯის მექანიზმის გამოყენება ვერ ხერხდება, როცა 14 წლამდე ბავშვები ქურდობენ. არის შემთხვევები, როდესაც ეს ბავშვები არიან 14 წლამდე ასაკის, ანუ როდესაც მათ არ მიუღწევიათ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის ასაკს. ასეთ შემთხვევაში თავისთავად ცხადია, რაიმე სისხლის სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება ბავშვების მიმართ ვერ მოხდება. რაც შეეხება 14-დან 18 წლამდე ასაკის პირებს, აქაც დიფერენცირება უნდა მოვახდინოთ. არის შემთხვევები, როდესაც მათ მიერ ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენა ხდება და მათი დაკავების საკანონმდებლო საფუძველი შინაგან საქმეთა სამინისტროს არ აქვს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ შემთხვევებზე კოორდინირებული მუშაობა პრევენციული შინაგან საქმეთა სამინისტროსი და სოციალური მომსახურების სააგენტოსი. ძალოვანი უწყება ბოშების იდენტიფიკაციის მიზნით სოციალურ სააგენტოსთან ერთად ქმედითი ნაბიჯების გადადგმას გეგმავს. დონალდ ტრამპი და კიმ ჩენ უნი ერთმანეთის პირისპირ ისტორიული მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ჰანოიში ნახეთ რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ეკაბესელიას კანონპროექტი პარლამენტში ხვალ დარეგისტრირდება დეპუტატის წინადადება მოსამართლეობის მსურველთა შერჩევისას იუსტიციის საბჭოს როლის მინიმუმამდე დაყვანას და პროცესის პარლამენტში გადატანას გულისხმობს. უმრავლესობის ყოფილი წევრის ინიციატივა, როგორც მოსალოდნელი იყო, მიუღებელია იუსტიციის საბჭოს მდივნისთვის. უმრავლესობაში კი მიაჩნიათ, რომ ბესელიას პროექტი კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. უზენაესი სასამართლოს მოსამართლის ვაკანტური თანამდებობის არსებობისას საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო აცხადებს კონკურსს. კონკურსში მონაწილეობის უფლება აქვს საქართველოს მოქალაქეს 35 წლის ასაკიდან, რომელსაც აქვს უმაღლესი იურიდიული განათლება, არ არის სასამართლევი. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი არ შეიძლება იყოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ან იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრი, რომლის უფლება მოსილების შეწყვეტიდან გასულია არაუმეტეს 1 წლისა. ეს არასრული ჩამონათვალია იმ პრინციპებისა, რომელიც ეკაბესელიამ და მისმა თანამოაზრეებმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის საკითხზე მომზადებულ კანონპროექტში გაწერეს. ამავე დოკუმენტში წერია ისიც, რომ პროცესში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მხოლოდ ფორმალური როლი რჩება, ანუ უწყების უფლება კონკურსის მონაწილის კანონის მოთხოვნებთან შესაბამისობის შეფასებით შემოიფარგლება. მთავარ როლში ამ ინიციატივით საკანონმდებლო ორგანოა. ბესელიას და მისი თანამოაზრეების ინიციატივა მოსწონთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებსაც პროექტი დღეს დეპუტატებმა თავად გააცნეს. რა როლი რჩება საბჭოს, ის რაც კონსტიტუციით წერია. საბჭომ უნდა წარმოადგინოს სია, მაგრამ წარმოდგენის პროცესში რა მანდატს მივცემთ, აი აქ არის სწორედ მთავარი საიდუმლოება. თუ საბჭოს ექნება უფლება, რომ ვინც მოწონს და ვინც არ მოწონს, აი ამ ნიშნით შეარჩიოს და გაცხრილოს თავის სუბიექტური შეხედულებები და ეს უნდობლობა განაპირობებს იმას, რომ მას არ უნდა კონდეს აქ დიდი მანდატი, მან მხოლოდ უნდა შეამოწმოს კანონის მოთხოვნებს შეესაბამება თუ არა კანდიდატი. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ბოლო 15 წლის განმავლობაში საბჭო როგორ იქცევა, მაშინ ცალსახად შეგვიძლია თქვა, რომ როგორც კი კეთილსინდისიერების შემოწმების საშუალებას მივცემთ საბჭოს, ის მაშინვე დაბლოკავს ყველა კარგ კანდიდატს. მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო ოპოზიციურ პარტიებს საკუთარი ინიციატივები აქვთ, ხელისუფლების ოპონენტები მზად არიან ყველა იმ ვერსიაზე იმსჯელონ, რომელიც მათი თქმით სასამართლოში არსებული დაჯგუფების პოზიციების გამყარების ხელის შეშლას ემსახურება.
შეუძლებელია იმ ეგრეთ წოდებული კლანის ხელში ჩვენ ვისაუბროთ სასამართლოს რეფორმირებაზე. ამიტომ რა თქმა უნდა ნებისმიერი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ამ სიტუაციის ოდნავ მაინც შემსუბუქებას, უნდა ჩვენ ასეთი ტიპის პროექტებს დაუჭერთ ხარ. იუსტიციის საბჭოს როლი განსაზღვრულია კონსტიტუციით და თუ ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებებს მოვასწრებთ, ეს ერთი საკითხია, მაგრამ მეორე დღეს არსებული კონსტიტუციის ფარგლებში უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად ყველა შესაძლებლობა. ეკაბესელიას ყოფილი თანაგუნდელები იურიდიული კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მომზადებულ ინიციატივაში ანტიკონსტიტუციურ ნიშნებს ხედავენ. სწორედ ამიტომ ქართული ოცნების ლიდერების შეფასებით აუცილებელია, როგორც თავად ამბობენ, ობიექტური იურისტების პოზიციების მოსმენა. საკითხი ასე უნდა დაისვას. იუსტიციის საბჭო იყოს ფორმალური გამტარი. ეს მის კომპეტენციას ზღუდავს. ეს არის კონსტიტუციის დარღვევა თუ არა, ჩვენ დავსვათ მხოლოდ კითხვები იმისათვის, რომ არ ჩავждეთ იმ ნარატივში, როსაც კონკრეტული სუბიექტური ინტერესის გამტარებელი პოლიტიკოსები ცდილობენ, რომ ხარის სტატუსი მიაკერონ რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს და მათ შორის უმრავლესობას. იუსტიციის საბჭო ვერ იქნება კონსტიტუციის მიხედვით ფორმალურად რაღაც პროცესის გამტარი, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს პრეროგატივა და დისკრეცია არის კანდიდატების პარლამენტისთვის წარმოქმნა. მოსამართლეთა კანდიდატების შერჩევის პროცესში იუსტიციის საბჭოს როლის ფორმალურობამდე დაყვანა ანტიკონსტიტუციურად მიაჩნია გიორგი მიქაუტაძესაც. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანმა დღეს დეპუტატებს ცოტა ხნის წინ მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები გაახსენა. სამწუხარო არის, როდესაც ვისმენ იმ ადამიანების განცხადებებს, რომელმაც სულ რაღაც თვეების წინ მხარი დაუჭირეს ამ კონსტიტუციას და დღეს უკვე რაღაცა კონკრეტული მათი პირადი მიზნებიდან გამომდინარე აღარ აწყობთ ამ კონსტიტუციაში არსებული დანაწესები. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის საკითხზე მომზადებულ პროექტს ავტორები პარლამენტში ოფიციალურად მომავალ კვირას დაარეგისტრირებენ. ამ დოკუმენტში წერია ისიც, რომ მოსამართლეობის კანდიდატი არ შეიძლება იყოს ის, ვინც 2012 წლის 5 დეკემბრის დადგენილებით პოლიტპატიმრად გამოცხადებულ პირთა საქმეები განიხილა და არც ის, ვის მიერ გამოტანილ განაჩენშიც სტრასბურგის სასამართლომ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის დარღვევა დაადგინა. ადვოკატთა ნაწილის კამპანია, რომლითაც ისინი 10 მოსამართლის სასამართლო პროცესებიდან აცილებას ითხოვენ, სამართლებრივად სასაცილო, ასე გამოეხმაურა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ადვოკატთა ნაწილის წამოწყებას. გიორგი მიქაუტაძის განცხადებით, საპროცესო კანონმდებლობა ითვალისწინებს კონკრეტულ საფუძვლებს თუ რა შემთხვევაში შეიძლება მოსამართლის აცილება, თუმცა მიზეზი, რომლითაც ადვოკატებმა ახალი კამპანია დაიწყეს, ღიმილის მომგვრელია. საბჭოს მდივანი ასევე უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მათ მოსამართლეთა ნაწილი დაემუქრა. ჩვენ სისტემაში არ უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც რაიმე ფორმით, მით უმეტეს ისეთ გახმაურებულ საქმეებში, რაც არ უნდა კაი გადაწყვეტილება იყოს, ცუდი გადაწყვეტილება იყოს, გამოტანილია გადაწყვეტილებები და ემსახურებოდნენ წინა ხელისუფლებას და ეხლა 100%-იან ესე ვთქვათ, უნარების ტესტს აბარებენ, რომ თურმე როგორი კეთილსინდისიერები არიან, ჩვენ მათი არ გვჯერა. ინიციატივა სამართლებრივად არის აბსურდი და წარმოუდგენელი არის ასეთი რამ სამართლებრივ ჭრილში თუ განვიხილავთ. ეს არის არაეთიკური, თუ ეთიკის ჭრილში განვიხილავთ და თუ ისე ვთქვათ, წონაზე ვისაუბრებთ ამ ინიციატივის, ეს არის ასაცილო ნამდვილად და ყველა იურისტი დამეთანხმება ამაში, რომ ღიმილის მომგვრელი არის მსგავსი საფუძვლით მოსამართლის აცილების შუამდგომლობის დაყენება. საბედნიეროდ საქმე გვაქვს ძალიან მცირე რიცხოვან ჯგუფთან ადვოკატების, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და საბედნიეროდ ადვოკატების უმრავლესობა ამ აზრს არ ეთანხმება და ამ ინიციატივას არ იზიარებს. 20 პოლიტიკური სუბიექტი 2020 წლის არჩევნების პროპორციული წესით ჩატარების მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. დავით უსუფაშვილმა დღევანდელ უმრავლესობას შეახსენა, რომ შესაბამის საკანონმდებლო ინიციატივას 2015 წელს ქართული ოცნების წევრებიც ემხრობოდნენ. ინიციატორთა მიზანი მილიონი ხელმოწერის შეგროვებაა. 20 პოლიტიკური პარტია არის გაერთიანებული და იწყებს მოძრაობას, რომლის მთავარი მიზანიც არის შეცვალოს საარჩევნო სისტემა საქართველოში, გავაუქმოთ მაჟორიტარული საპარლამენტო მანდატები და მთლიანად გადავიდეთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. მოვიტანე ქართული ოცნების 78 ლიდერის
ხელმოწერა 2015 წელს გაკეთებული ჯერ კიდევ იმის თაობაზე, რომ 2020 წელს პროპორციული არჩევნები ჩატარებული იყო. 2015 წელს იყო ოცნება მზად, რომ 2020 წელს ჩატარებული იყო პროპორციული არჩევნები. ჩვენ ახლა მათ სურვილს უერთდებით. ქვეყნისთვის სამწუხაროდ ჩვენ ყავს გამორჩეულად უტიფარი პარლამენტის თავმჯდომარე, გამორჩეულად უმწიფარი პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ფაქტებით ჟონგრილებს და უბრალოდ ატყუებს საზოგადოებას. მსგავსი რამე 16-ში არ ყოფილა, ეს იყო მაშინ ქართული ოცნებისგან თამაში. ჩვენ გვაქვს კონსტიტუცია, სადაც წერია, რომ საქართველოში პროპორციული არჩევნებით ტარდება საპარლამენტო არჩევნები გარდამავალდებულებაში. ძალიან ბევრი მიზეზის გამო და ამაზე ბევრი გვაქვს ნასაუბრები. უმრავლესობა გახდა იძულებული 2020 წელს ისევ შერეული სისტემა ყოფილიყო, საარჩევნო სისტემაზე აქვს საუბარი და როდესაც ჩვენ საუბრობთ პროპორციულ არჩევნებზე, მაშინ იგივე ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებდა საერთო საკონსტიტუციო პროცესს. საქართველოში ტუბერკულოზით დაავადებულთა რაოდენობა წლიდან წლამდე მცირდება. 90-იანი წლებისგან განსხვავებით დაავადება სრულად კონტროლირებადია და ძვირად ღირებული მკურნალობაც ხელმისაწვდომი. დიაგნოსტირებისა და სამედიცინო პროცედურების ხარჯებს სახელმწიფო ფარავს. ტუბერკულოზის დიაგნოსტიკის, მკურნალობისა და პრევენციის მექანიზმები საქართველოში ჯერ კიდევ 2003 წლიდან დაინერგა. მიმართ ექიმს და დიაგნოზით დამისვეს, რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს იყო შოკი, იმიტომ რომ ტუბერკულოზის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ მქონდა და ვიყავი სტიგმატიზირებული, ცხვენოდა ამ დაავადების შესახებ. ნიკოლოზ მირზანაშვილს ტუბერკულოზის დიაგნოზის დასმიდან 2 წელი დასჭირდა, რომ დაავადება დაემარცხებინა. ამ ხნის განმავლობაში დღეში 24 დასახელების მედიკამენტს იღებდა. დღეს ამბობს, რომ გამოჯამრთელება დროული დიაგნოსტიკის და სწორი მკურნალობის შედეგად შეძლო. ტუბერკულოზი არ არის სირცხვილი. სირცხვილი არის მაშინ, როცა ადამიანი იცი თავის დიაგნოზის შესახებ და არ გადიხარ მკურნალობას. ვღებულობდი 24 აპს და 1 წლის მანძილზე კიდევ ვიკეთებდი ინიექციას. ეს იყო ყოველდღიური ჩემი რეჟიმი, ესე ვთქვათ, მკურნალობის. მკურნალობის პერიოდში მივხვდი, რომ ეს არის ჩვეულებრივი დაავადება. არანაირი სირცხვილი არ აქვს ამ დაავადებას, იმიტომ რომ ეს შეიძლება ყველას ნებისმიერ ადამიანს დაემართოს. ამჟამად ტუბდისპანსერში 151 პაციენტი მკურნალობს. დაავადების დიაგნოსტირებისა და მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო სრულად ფარავს. წარმატებული ეროვნული პროგრამის მიუხედავად ტუბდისპანსერის დირექტორი რამდენიმე პრობლემურ საკითხზე საუბრობს. დიდ ყურადღებას აქცევს სახელმწიფო, მაგრამ ჯერ კიდევ გვაქვს შემთხვევები მკურნალობის შეწყვეტის, სამწუხაროდ დაბალია მოსახლეობის ინფორმირებულობის დონე. პირველი ნიშნების გამოვლენისთანავე ტუბერკულოზის, რომელიც გამოიხატება პირველ რიგში ხველება, ასევე წონაში კლება, ზოგადი სისუსტე, უმადობა, ოფლიანობა. ეს არის ის ნიშნები, რა შემთხვევაშიც აუცილებლად პაციენტმა უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის ქსელს და ტუბერკულოზის ქსელს. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში 100,000 მოსახლეზე ტუბერკულოზის 70-75 შემთხვევა ფიქსირდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ ეს მაჩვენებელი მნიშვნელოვან კლებაზე მიუთითებს. ტუბერკულოზის დიაგნოსტიკის, მკურნალობისა და პრევენციის ეფექტიანი მექანიზმები საქართველოში 2003 წლიდან დაინერგა. დანიშნულებას და მედიკამენტების ჩამონათვალიც არის იმ სტანდარტის, რითიც მთელ მსოფლიოში მკურნალობენ ტუბერკულოზს, რადგანაც ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება. საჭირო არის არა მხოლოდ მედიკამენტებთან ხელმისაწვდომობა, არამედ თვითონ პაციენტებთან აქტიური მუშაობა, რათა მათ არ შეწყვიტონ მკურნალობა და აქ არის მნიშვნელოვანი სამოქალაქო სექტორის ჩართულობა. გონდა 90-იან წლებში, როცა იფეთქა კიდევ ტუბერკულოზმა საქართველოში, კვლავ სადღაც 160 შემთხვევა 100,000 მოსახლეზე, დღეს გვაქვს ეს სადღაც 70-დან 75-ის ფარგლებში, ანუ მნიშვნელოვანი კლებაა. ტუბერკულოზი ინფექციური დაავადებაა, რომელსაც რამდენიმე სახეობის მიკრობაქტერია იწვევს. ის ჰაერწვეთოვანი გზით გადადის და ძირითადი სიმპტომები მუდმივი ხველა, დაბალი სიცხე, სისუსტე, მადის დაქვეითებაა. სპეციალისტები პირველივე სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში მოსახლეობას მოუწოდებენ კლინიკას მიმართონ. თავარია ექიმამდე მივიდეს ადამიანი, მაგრამ აი სწორედ რო არ მიდის ექიმამდე ადამიანი, ეს არის საკმაოდ დიდი რისკის მატარებელი და საფრთხის შემცველი. მოქალაქეებს შესაძლოა ჰქონდეთ ტუბერკულოზის ინფიცირება, იყვნენ დაავადებული, მაგრამ არც კი არ მიიტანონ ამაზე ეჭვი და საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იყვნენ კონტაქტში საზოგადოების სხვა წევრებთან და ამით ხელი შეუწყონ კიდევ უფრო ინფექციის გავრცელებას. სოფლიოში ტუბერკულოზით 60 მილიონზე მეტი ადამიანია დაავადებული. ყოველწლიურად კი სიკვდილიანობა 2 მილიონს აღწევს.
რა იგულისხმება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გრიგორი კარასინმა, როდესაც ქართველი პარტნიორები არასასიამოვნო მოულოდნელობების შესახებ გააფრთხილა. ზურაბ აბაშიძეს კარასინთან შეხვედრის შემდეგ ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი არ აქვს. პრემიერის წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ამბობს, რომ ასეთი განცხადება კარასინს შეხვედრაზე არ გაუკეთებია, თუმცა ვარაუდობს, რომ ეს ნატოსა და საქართველოს ურთიერთობებს უკავშირდება. ზურაბ აბაშიძის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ფორმატი მსგავს საკითხებზე საუბარს არ ითვალისწინებს, მან კარასინთან ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული სავალალო ვითარების, ადამიანების უფლებების დარღვევისა და მილიტარიზაციის საკითხებზეც ისაუბრა. შესაძლო არასასიამოვნო მოულოდნელობების შესახებ გრიგორი კარასინმა კომენტარი დღეს პრაღაში აბაშიძესთან მორიგის შეხვედრის დაწყებამდე რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. ჩვენს შეხვედრაზე, ასეთი რედაქციით, ასე ვთქვათ, მისგან რაიმე განცხადება არ გაკეთებულა. ზოგადად მათი დამოკიდებულება ჩვენი თანამშრომლობის მიმართ ნატოსთან ცნობილია, ეს დიდ შესფოთებას იწვევს. რუსეთში ნეგატიურად უყურებენ ჩვენს მჭიდრო თანამშრომლობას ნატოსთან. რაზეც, როგორც წესი, ჩემი პასუხი არის ასეთი, რომ პრაღის ფორმატი ამგვარი საკითხების გაახილვას არ ითვალისწინებს. ეს არის ჩვენი სუვერენული არჩევანი, ჩვენი ურთიერთობები საერთაშორისო ორგანიზაციასთან თუ ჩვენ სასწავლელ პარტნიორებთან. 2018 წლის განმავლობაში ქართულ მედიაში ადამიანის უფლებებს 113.823 სტატია და სიუჟეტი დაეთმო, რაც 2017 წელთან შედარებით 50.000-ით მეტია. ეს IPM-ის მედია მონიტორინგის დეპარტამენტის კვლევის შედეგია. ორგანიზაციის ინფორმაციით, ქართულ მედიაში ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია ძალადობის შესახებ მომზადებული სტატიები და სიუჟეტები. ამ თემაზე 2018 წელს 61.216 სტატია სიუჟეტი მომზადდა. გენდერულ საკითხებზე კი გასული წლის განმავლობაში 23.645. კვლევაში მოცემულია გრძელვადიანი სტატისტიკაც. დასკვნის მიხედვით 2010 წელს ადამიანის უფლებები 1534 ჯერ გაშუქდა ძალადობის საკითხები, 976 ჯერ გენდერის თემაზე 168 მასალა მომზადდა. მედია მონიტორინგის დეპარტამენტში სტატისტიკური მონაცემების ზრდას რამდენიმე მიზეზით ხსნიან. ერთ-ერთ მიზეზად იმასაც ასახელებენ, რომ 2010 წლის კვლევაში არ არის ინფორმაცია სააგენტოების მიერ მომზადებული მასალების შესახებ. თუ 2000 წელს ვამონიტორინგებდით სადღაც 50 მედია საშუალებას, 2018 ანუ დღესდღეობით უკვე 2019-ში ამ ციფრმა 200-ს გადააჭარბა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ვფიქრობ, რომ ამან განაპირობა ის, რომ 2010-ში იყო პირობითად რაღაცა 2000 ან 3000 ინფორმაცია და დღეს არის 113.823. ჯერ კიდევ 2000 წელში ესე დეტალურად არ ქონდა ჩაშლილი, ანუ ინდუსტრია იყო, კი ადამიანის უფლებების წლებია ვაკეთებთ, თუმცა ის რომ რაღაცა იგივე ქვეინდუსტრია, გენდერი, იგივე ქვეინდუსტრია, რაღაცა უმცირესობები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, იმ ეტაპისთვის არ ხდებოდა. თავისთავად ცხადია, რა თქმა უნდა, ამანაც განაპირობა ინფორმაციის ესეთი რადიკალური ზრდა. სოციალური მედია თამაშობს გადამწყვეტ როლს. როდესაც ჩვენ ფიზიკურ პირებს შეგვიძლია საკუთარი აზრი გამოვხატოთ, დავაფიქსიროთ საკუთარი მეზობლის, საკუთარი ოჯახის წევრის თუ ზოგადად საზოგადოებაში არსებული პრობლემები, აი ესე ცალსახად ძალიან ღიად, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მედიაც უფრო მეტ ინფორმაციას იღებს იმ ფაქტების თაობაზე, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, აქამდეც არსებობდა 2000 წელსაც ისეთივე იყო ალბათ ძალადობის რიცხვი როგორც დღეს, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო მეტი ხელმისაწვდომობა ამ ფაქტებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ცუდი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტია ინფორმაცია და მეტია, ასე ვთქვათ, საზოგადოების ინფორმირებულობა, მით მეტია სურვილი ალბათ, რომ მსგავს ფაქტების წინააღმდეგ ვიბრძოლოთ. დედაქალაქში საათობრივად პარკირების ფასი სავარაუდოდ 50 თეთრიდან დაიწყება, თუმცა ღირებულების ზრდა არ გამოირიცხება. ვიცემერის ირაკლი ხმალაძის განმარტებით ამ თემაზე საკრებულოში შეხვედრა გაიმართება. ზონალური და საათობრივი პარკირება 1 ივლისიდან ამოქმედდება. საწყის ეტაპზე ლესელიძის ქუჩაა შერჩეული, სადაც მერიის განმარტებით მუნიციპალური ტრანსპორტი უფრო ხელმისაწვდომი გახდება.
პარკირება კეთდება იმის გამო, რომ შემცირდეს მანქანების მოხმარება, შემცირდეს აერის დაბინძურება და მეტად მოიხმაროთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ამის კვეთა საზოგადოებრივ ტრანსპორტთან და ამ ჭრილში საუბარი და კითხვა სწორია, თუმცა ჩვენ ვთქვით, რომ ეს მთელ ქალაქში არ ხორციელდება, ხო, იწყება პროექტი X, სადაც მოხდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიწოდების ზრდა და გაუმჯობესება და მოდერნიზება. ასე ვთქვათ, ჩვენ ვთქვით, რომ პირველად პროექტი დაიწყება ლესელიძეზე, საცხოვრებელ სახლთან სატრანსპორტო საშუალების პარკირებაზე არ გავრცელდება საათობრივი საფასური. მაგრამ რაც შეეხება სამსახურში და ოფისებში მიმავალი თანამშრომლები უფრო მეტად უნდა მოიხმარდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს. ახალ უცხოეთის ახალი ამბები დონალდ ტრამპი და კიმ ჩენ უნი ჰანოიში ერთმანეთს უკვე შეხვდნენ პირისპირ საუბრის გარდა მათ ერთად ისადილეს კიდეც. შეხვედრა 2 საათს გაგრძელდა, მთავარი მოლაპარაკებები კი ხვალ გაიმართება და კონკრეტული შედეგებიც ერთობლივ პრესკონფერენციაზე სწორედ ხვალ გახდება ცნობილი. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი სასტუმრო მელიადან მეტროპოლამდე მორბენალი ესკორტის ნაცვლად ამჯერად მოტოციკლისტების ესკორტმა მიაცილა. დონალდ ტრამპმა კი თანხმლებ პირებთან ერთად გეზი იმავე სასტუმროსკენ მერიოტიდან აიღო. შეხვედრა ჰანოის ცენტრალურ უბანში მდებარე სასტუმრო სოფიტელ ლეჯენდ მეტროპოლში ადგილობრივი დროით საღამოს 7-ის ნახევარზე დაიწყო. სამიტი ლიდერების ხელის ჩამორთმევით პირისპირ 20 წუთიანი საუბრით და მედიისთვის ზოგადი განმარტებებით გაიხსნა. ტრამპმა დღეს კომპლიმენტები არ დაიშურა იმ ლიდერის მისამართით, რომელსაც ადრე კაც რაკეტად მოიხსენიებდა. მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის პატივია თავმჯდომარე კიმთან ერთად ყოფნა. ჩვენ წარმატებული პირველი სამიტი გქონდა და ველოდები, რომ მეორე მეტად თუ არა არანაკლებ წარმატებული იქნება. დიდ პროგრესს უკვე მივაღწია და განსაკუთრებით ხაზგასასმელია ჩვენი კარგი ურთიერთობა. გასული 8 თვე იყო მოთმინებით სავსე დღეები. დარწმუნებული ვარ, სამიტი ყველასთვის მისაღების შედეგებით დასრულდება. მე თავს არ დავზოგავ ამის მისაღწევად. მოგვიანებით მათ სადილზე უკვე თანხმლები პირები შეუერთდნენ. სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოს, ეროვნული უსაფრთხოების დარგში მრჩევალ ჯონ ბოლტონს და ჩრდილოეთ კორეაში ამერიკის სპეცწარმომადგენელ სტივენ ბიგანს პირისპირ დაუსხდნენ ფხენიანის მთავარი მომლაპარაკებელი კიმ იონ ჩოლი, საგარეო საქმეთა მინისტრი რიონ ჰო და კორეის ყოფილი ელჩი ესპანეთში კიმ ჰიოკ ჩოლი. თუ ანალიტიკოსების სამიტის შემდგომ ყველაზე მეტად ფხენიანისგან სრულმასშტაბიანი ბირთვული განიარაღების პირობას, ორ კორეას შორის ომის ოფიციალურად დასრულებასა და ამერიკული სანქციების შერბილებას ელოდებიან, ჩრდილოეთ კორეის ტოტალიტარული სახელმწიფოს მოქალაქეებს ერთადერთი ლიდერის ტრიუმფი და შინ მშვიდობით დაბრუნება სურთ. ფიქრობ, ჩვენი უზენაესი ლიდერის პატრიოტული სულისკვეთებით ახსავსე შორი მოგზაურობა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ბრწყინვალე ასოებით შევა. ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ძვირფასი ბელადი, რომელიც ქვეყნის ღირსების მატარებელია, შინ მშვიდობით და სამიძე მიღწეული დიდი წარმატებით დაბრუნდება. კონკრეტულად რა შედეგებს მოიტანს ჰანოის სამიტი ხვალ დასკვნით ნაწილში გაირკვევა. დონალდ ტრამპი და კიმ ჩენ უნიც შემაჯამებელ განცხადებას სწორედ ხვალინდელი შეხვედრის შემდეგ გააკეთებენ. 25 დაღუპული და 50-მდე დაშავებული ეს ეგვიპტის დედაქალაქში ცენტრალურ სარკინიგზო სადგურზე მომხდარი ავარიის შედეგია. სამგზავრო მატარებელს სავარაუდოდ მუხრუჭებმა უმტყუნა და ბარიერ შეეჯახა, რასაც ხანძარი მოჰყვა. მიმდინარეობს გამოძიება. კაიროს მთავარ სარკინიგზო სადგურზე მატარებელი პლატფორმაზე შესვლისას ბეტონის ბარიერ შეეჯახა, რის შემდეგაც საწვავის აუზი აფეთქდა. ცეცხლი კი ბაქანსა და ახლო მდებარე შენობებზე გავრცელდა. ავარიის ამსახველი ვიდეო მალევე გავრცელდა სოციალური ქსელებით. აფეთქებისა და ხანძრის კადრები პირველმა არაბულმა გაზეთმა ალ-შარუქმა ტვიტერის მიკრობლოგზე ატვირთა. ადგილზე დაუყოვნებლივ მივიდნენ სასწრაფო დახმარებისა და სახანძრო ბრიგადები. ხანძარს 25 ადამიანი ემსხვერპლა, 50-მდე კი დაშავდა. მძიმე ტრავმებით პაციენტები საავადმყოფოში გადაიყვანეს. თვითმხილველების თქმით, სამგზავრო მატარებლის აალებას წინ აფეთქება უძღოდა. მანქანა მატარებლიდან ბოლო წუთს გადმოხდა, მანამდე კი ცდილობდა ლოკომოტივი როგორმე გაეჩერებინა, თუმცა მუხრუჭები არ მუშაობდა, მან ყველაფერი გააკეთა, მეც უბრალოდ ვერაფერს შეძლებდა. რამზესის სახელობის სადგური კაიროს რკინიგზის ცენტრალური პუნქტია, თუმცა მისი უსაფრთხოება ისევე ნაკლებადაა უზრუნველყოფილი, როგორც ზოგადად ეგვიპტის მთელი სარკინიგზო ქსელისა. მცირე დაფინანსებისა და არც თუ გამართული მენეჯმენტის გამო ეგვიპტის სარკინიგზო ხაზებზე ავარიები ხშირია. ყველაზე მძიმე კი ეგვიპტის რკინიგზის ისტორიაში 2002 წელს მომხდარი ტრაგედიაა, როცა გადატვირთული სამგზავრო მატარებელი აალდა და შემთხვევა 370 ადამიანი ემსხვერპლა.
ბრიუსელში კი უჩვეულოდ დაცხა ბელგიის დედაქალაქში +20 გრადუსია, რაც თებერვლის ბოლოს ანომალიურ სიცხედ მიიჩნევა. ქალაქის მეტეოროლოგიური ბიუროს ისტორიაში მსგავსი მაჩვენებელი არასდროს დაფიქსირებულა. ქალაქის მაცხოვრებლებმა და სტუმრებმა სასიამოვნო შესაძლებლობა ხელიდან არ გაუჩეს და დასასვენებლად პარკებსაც მიაშურეს. სინოპტიკოსების პროგნოზით თბილი ამინდი ბრიუსელში ხვალად შენარჩუნდება, შემდეგ კი ჰაერის ტემპერატურა მკვეთრად დაეცემა და წვიმიანი სეზონი დაიწყება. კირილეს დანევიჩი 1892-1969 ცხოვრება და შემოქმედება ეს ახალი წიგნის სახელწოდება, რომლის პრეზენტაციაც დღეს საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში გაიმართა. წარმოშობით პოლონელი ქართველი მხატვრის ცხოვრებისა და შემოქმედებისადმი მიძღვნილ სამენოვან გამოცემაში შესული საინფორმაციო ვიზუალური მასალის უმეტესობა ფართო საზოგადოებისთვის პირველად გახდა ხელმისაწვდომი. წიგნი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და თბილისის მერიის მხარდაჭერით გამოიცა. ძალიან მნიშვნელოვანია მისი შემოქმედება ყველა მიმართულებით კირილ და ილიას დანევიჩებს ეკუთვნით მათი დამსახურება აფიროსმანის აღმოჩენაც, მისი პოპულარიზაცია და ასევე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ის ინოვაციური იდეები, რომელიც აი მოდერნიზმის ეპოქას ახასიათებს. ფართო საზოგადოებამ მაინც არ იცის მნიშვნელობა კირილ დანევიჩის როგორც მხატვრის და საზოგადო მოღვაწის და მოქალაქის და ალბათ ეს არის ერთგვარი რეაბილიტაცია იმ ისტორიული მოვლენების და ტერორის, რომელიც გარდახვდა კირილ დანევიჩის ცხოვრებაში. მსოფლიო მოდის დედაქალაქი პარიზის კვირეუს მასპინძლობს შანელისა და ფენდის სახლების დიზაინერის კარლ ლაგერფილდის გარეშე კვირეული პირველად იმართება დიორის სახლმა შემოდგომა ზამთრის კოლექციის ჩვენება სწორედ ლეგენდარული დიზაინერის ხსოვნას მიუძღვა. პარიზში მოდის კვირეული შანელისა და ფენდის სახლის დიზაინერის კარლ ლაგერფილდის გარეშე დაიწყო. პატივისცემით ელეგანტურობისა და სილამაზის ალქიმიკოს. დიორის მოდის სახლის პირველი შემოქმედებითი ხელმძღვანელი ქალი ჩვენებას ამგზავნილით ლეგენდად ქცეული დიზაინერის ხსოვნას უძღვნის. მე მქონდა დიდი პატივი მემუშავა მასთან, როდესაც ფენდის მოდის სახლში ასისტენტი ვიყავი. ასევე მახსენდება, როცა ის ვალენტინოსთან ერთად შოუზე ვნახე რომში. მაშინ მათი დადებითი შეფასება ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო. მარია გრაცია კიურიმ ჩვენება ფემინიზმის თემაზე ააგო. კოლექციაში მაისურზე დატანილი ფრაზებითა და ნახატებით სრულიად განსხვავებული ქალის სახე წარმოაჩინა. დობა არის ძალაუფლება. დობი მორგანის ამავე სახელწოდების წიგნიდან წარწერებით დიზაინერის კოლექცია ფემინიზმის ცნების გარშემო საუბრის დასაწყებად ქალთა გაერთიანებას ეხმაურება. ქუთებზე სტეფან ჯონსმა იმუშავა. კოლექცია 50-იანი წლების ბრიტანულ სუბკულტურას მიეძღვნა. დიზაინერმა შავი ტყავის ფართო კამრებით, გამოკვეთილი სილუეტითა და მუქი ფერებით კოლექციის სწორხაზოვანი ლუკი შექმნა. ეს არის ის, რაც კარლს სურდა ჩვენგან მოდის ინდუსტრიაში მის მიერ დატოვებული მემკვიდრეობით ვიცხოვროთ. იქ, სადაც შეგიძლია ყველაფერი შექმნა, მოიგონა შენი წესები ან არსებული დაამსხვრიო. მინდა ქალებს ძალაუფლება მივცე. ეს არ არის მებრძოლი, არც ბოროტი, უბრალოდ თავდაჯერებული ქალია. ენტონი ვაკარელოს თავდაჯერებულობა პარიზის მოდის კვირეული სტუმრებმა კიდევ ერთხელ აღიარეს. ივსენ ლორანის მოდის სახლის დიზაინერის ვაკარელოს კოლექციები ხშირად იწვევს კრიტიკას, მაგრამ გარემო სადაც ის ჩვენებებს მართავს, ყოველთვის აღფრთოვანებას იმსახურებს. 2019 წლის შემოდგომა ზამთრის ჩვენებისთვის არჩევანი ეიფელის კოშკის წინ სარკეებიან პოდიუმზე გაკეთდა. შოუს ფინალურ ნაწილში ნეონის განათების ეფექტმა კოლექცია უჩვეულო სანახაობად აქცია. 80-იანების ძლიერი მხრები, აბრეშუმის ქსოვილი და როკ-ენ-როლი. ეს არის სამოსი, სასურველი და თავდაჯერებული ქალებისთვის, რომლებიც სენ ლორანის მოდის სტილს ქმნიან. გეტყვით, რომ დღის ყველა სიახლე ვრცლად უნდა ნახოთ Imedi News-ზე. ქრონიკა ამით დასრულდა, რამდენიმე წუთში ველოდებათ სპორტი და ამინდის პროგნოზი. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. წარმატებები დიმო.